ძვირფასო მეგობრებო, მე ვარ ახალი იუთუბერი, Roblox-ის მაწერია და დღეს ერთად ვითამაშებთ დათო გეიმერ 11-თან ერთად. აი ესაა მისი აკაუნთი. მოგესალმებით მეგობრებო. დღეს ჩვენ ვითამაშებთ ნულს ბროლს და ავქოჩავთ დასებს. ნუ ახალი შექმნილი მაქვს აკაუნთი და გთავაზობთ ბევრ თამაშებს. 20 წამში სრულდება უკვე. ნუ ბევრ თამაშებს შემოგთავაზებთ. მარტო დარედე, დარედე, დარედე. მოვასწროთ ამ მაპზე, ბო არის კაი. დარედე, დარედე. მარტო ნუ ბრაულზე არ იქნება თამაში, იქნება პეტ სიმულატორზე და 1000ნაირ თამაშზე. მეგობრებო. და ხვალ და ასევე შეიძლება Brawl Stars-ის ვიდეოებიც გადაიღოს, მაქვს თაიერები საქაჩოა ჩემთან ერთად Brawl Stars-ში, ან კიდევ სოლო შოუდაუნზე. კაი, ავიღოთ ახლა Power Cube-ები და აქ უნდა ვიაროთ. შემო, ვიაროთ, ვიაროთ. ვა, ბულია აქ, მოდი. მოიცა. ე! არა. ეს თიმერები არიან ვაჭველი. არა, არა, ერთად არიან დუო. ხო და მაგას წამო, წამო, აქეთ, ეგ ხედავენ. წადი. ან მოკალი, რავი. ნაუ, ვეღარ მოვკლა. მარტო დავტოვე. თქვენ არ დაგავიწყეთ მაგამდე ვიდეოს და ლაიქი არხის გამოწერა. თუ ეს ვიდეო ავა 5 ლაიქზე, ხვალ დავდებთ ჩელენჯებს რა, რა არ შეგვეძლება დუო შოუდაუნზე გამოყენება რისი არ შეგვიძლია სუპერის გამოყენება, სროლა და ეგეთი რაღაცეები. თუ ხო, მეგობრებო, გადავწყვეტ. სროლა არ შეგვეძლება მაგალითად თამაში სუპერის გარეშე. და ეგეთ რაღაცებსაც აი, ეგეთი უფრო კარგი იქნება რა. ნუ თქვენ თუ მოგეწონებათ დაწერთ. როგორ მოხდა რომ გაჯეტი არ გამოიყენა ვილოუმ? ნუ დღეს ალბათ ამ ვიდეოს დავასრულებთ, როცა ავალთ 1000 თასზე. კი, კი, ბო მოგვკლავ, იეს. GG, მოვიგეთ პირველივე ხელი. პლუს 125 თასი და 130. შენ 130 ხო? მე 145 მომიმატა. შენ 130. კარგით მეგობრებო ეხლა მე ლილიზე მაკლია, რამდენი თასი მაკლია? 15 თასი მაკლია, რომ 3000 თასი დავდო. დარედე ეხლავე. მოიცა რა მე სხვა ბრაულერს ავიღებ. არა, ბო არის აქ კარგი, ყველაზე კარგია ბო. აქ შელის და ბოს დუოც იქნებოდა კარგი, მაგრამ უბრალოდ ისა რა ქვია. <coughs> აქ ლილის ვქაჩავ და შუაში დავსპავნდით მაინც და მაინც. ოხ. ო, ეგრევე ტიკი გამოგვიხდა იქიდან. არა, არა. მოიცა გავხსნა, გავხსნა და წავედი, წავედი. მოვკვდი. მოკვდი? ხო. ვინ მოჰკლა? ამბერმა. ვა. ერთად მესროლით მე და ბუროს ამბერმა გამასხარა. თქვენ ასევე მეგობრებო არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერაც. ანუ ნახეთ როგორ აწერია დდ დიდი დთ დაიწყეთ დათო გამოტოვება გამერ 11 დაწერეთ და ამოგიგდებთ ამის აკაუნთს ხუთი ვიდეო ვიდევს და ისიც ნახეთ. არა, ხუთი იდევს. აა ხო, ხუთი. შემეშალა. ო! არა, არა, ჩემი. რა მოხდა? აუ. საი და გამოგვიხდა ეს. კაი, შეიცვალე ჯობია ბრაულერი. ნუ მორტის ავიღებ. არა, არა, აქ რა უნდა მორტის, მორტის ცუდი არის აქ. კაი, აი, შენ გეტყვი ხა, ბაზი აიღე, ბაზი. რომელი? ბაზი. ხო და რომელი ლაითერი თუ იმენა ბაზი? იმენა ბაზი. სად არის? ბაზ ლაითერს რა უნდა ამ მაპზე? მე გიჩვენე აქ, გამოდი. აბა. ეგ არის, ოღონდ ეხა შენ შეიცვალე სტრატეგია ეს. დავაყენოთ ესენი, დავაყენოთ ესენი და დავრედოთ. აქ ბაზი იმიტომ იქნება კაი, რომ ბუჩქებში კი დიდ ხეს, დიდზე ხედავს, მაგრამ სუპერს რომ აივსებს, ის რა ქვია. ვიდეო შეიძლება ეხა პატარა გამოვიდეს, კაი, მაინც დამწყები არის და ეხა ძალიან დიდხნიან ვიდეოებსაც, ძალიან დიდხნიანი ვიდეოების დადებაც, ისა რა ქვია. ჯერ არ არის კარგი. ჯერ არ არის კარგი, ხო. გოშე შევიდი, ოჩახ. არა, გაიქეცი, გაიქეცი. ხო, ოჩახ. კაია. აი, ეს აქეთ არ წამოვიდეს. აი მანდი, აუ. ვიღაცა მივიდა მაგათთან. დასპაუნდი და ერთად მივიდეთ. აი იქ არა, ორი თიმია უკვე. გაგვასხვარებენ. აგი ხო გითხარი, ორი თიმი. ორი წუთი. ორი თიმი. გაჯეტი გაქვს? კი, მაქვს, ვიცი, გამოიყენებ. გამოიყენე? აბა ვინები არიან? არავინ არაა. გავიდეთ, გავიდეთ. წინ უმიდიხარ. მე წავალ წინ თუ რო რამე და დატყდი შენ. შენც არ ბაზი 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 ბაზი. გამო ბიჭო, ჰაიპერჩარჯი ყველაფერი აქვს. ა ჩემი დაგვეხა ეს თუ აქ დაგვეცა. ნუ რამე თუ ისეთი მოხდა ამ ვიდეოში, ამოვჭრით რა თქმა უნდა. რა მგონია რამე ისეთი მოხდეს ცუდი. მეგობრებო, ხვალ შეიძლება გადავიღოთ 1 versus 1-ები და ჩელენჯები. ჯერ დავიწყებთ 1v1-ით თუ ჩელენჯებით დავიწყოთ? ჯერ ჩელენჯებით დავიწყოთ. აი ჩელენჯებით უფრო მუღამიანი იქნება, ამიტომ ჩელენჯებით დავიწყებთ და შემდეგ ბოლო 1-5 წუთი რო იქნება დარჩენილი, მანდ გადავიღებთ 1v1-ს. ანუ 1v1, იმიტომ რომ აი რავი, ცოტა წავხალისდეთ რა. ამჰილა. არა. არა, გაჯეტს ვეღარ დავაჭირ. ორ წუთით მეგობრებო. რა ვიღაცა? 3000, იეს. 3000 ლილი. ოპაც. სამი ბრაულერი მყავს 3000-ზე. ნუ აი, ასევე მეგობრებო, მე ვაპირებ, მოდი ჩემ მეორე აქაუნტით შემოვალ, კაი? მოდი გავიგო. ვერ გაჩუქებ. კაი, შემოვედი და სადა ხარ აბა? აუ, აქ არა მყავხარ დამატებული. ორი წუთით მეგობრებო, თიმ კოდს ჩავწერ. მავიწყდება ესეთი რაღაცეები დავემატო. Create team code სად არის? აა, შექმნილი ქონდა უკვე. ხ ბ. ეგ არის მეგობრებო, შემოვედი. დავემატოთ აქ ჩემი თავი დათექსა. და ხო, ეგ არის. აქ ამ მაპისთვის კაი რა იქნება? ამ მაპისთვის კარგი რა იქნება? აი რა ეს. მოდი შელის ავიღებ აქ, შელი იქნება ყველაზე მაგარი. და შენ დაიყენე ბო დაიყენე აქ, ბო. არა, ბო არ მინდა. დაიყენე ბო აქ. კოლტს არა, არა, კოლტი არ არის აქ, კაი, ბო არის, კაი. კაი, ალბათ ეხა ბოლო ხელი იქნება. და დავამთავრებთ ამით ვიდეოს. თქვენ აქამდე დაალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. აუ, გაჭედა. რანკ 35 სპინი. მეგობრებო, უკვე 8 წუთი არის ვიღებთ და უნდა დავასრულოთ ეხა ვიდეო. წამოდი აქეთ, ე, ლეონი, ლეონი. შენს კი მოდის მე აქ. ვაიმე! გაიქეცი. არა. გადი, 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 გადი. ორი თიმი დაიჯახნენ ერთმანეთს, ჩვენთვის კარგი არის. რომ ჩვენ გადავრჩით. წუთი, ეხა ჯერ დასპავნდი და ზევით უნდა ავიდეთ აუცილებლად. რომ გადავხედოთ სიტუაციას. წამოდი. წამ. თუ რო რამე და ოფი გაჯეტი მაქვს, ეგრევე მოვკლავ ბაზს. მოდი, მოდი რა, მოდი, ე, ანუ. მოდი. უკვე სამი თიმი დარჩა, ჩვენთვის კარგი არის, რომ უფრო ედგარი, ედგარი და ნანი, ორი წუთი. არა, არა, ხო, კაია. გამოვკა, გამო. რა გამუკეთე, ჩემი კაი ტიპს. აუ ეხა კი, გეთიმერდები, აბა რა. ეგ არის დუო შოუდაუნი. ა მგონი ტიპი გადავარჩინე. ვაიმე. მაგრამ რის გამო უნდა გადამერჩინა? იმ ნანისგან? კარგი მეგობრებო, ეს იქნება ვიდეოს დასასრული უკვე 9 წუთი არის უკვე რაც ვიღებ და მე მგონი დამწყებისთვის ეს საკმარისი იქნება. ამით კი ჩვენ დაგემშვიდობებით. მე რონინს დათკა იგივე და თუ გემართ ერთმანეთი გემშვიდობებით, სრულდება ვიდეო, ეს Roblox-ი დაგემშვიდობებათ და ნახვამდის, დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. კი ბატონო.